საქართველო პირველად თავის ისტორიაში გახდა UNESCO-ს IBU-ს IB-ის ვიცე-პრეზიდენტი ქვეყანა. ეს არის პირდაპირ აღიარება იმ რეფორმების, რომელიც ჩვენ დაიწყეთ და მიმდინარეობს განათლების სისტემაში. ეს არის ძალიან დიდი პატივი და ძალიან დიდი პრესტიჟი ქვეყნისთვის. დაუმარცხეთ ესეთი ქვეყნები, როგორც იყო რუსეთი, უნგრეთი, ჩეხეთი, 28 ქვეყანამ, რომლებიც შორის იყო გერმანია, იაპონია, შეერთებული შტატები და საფრანგეთი დაგვიჭირა მხარი ჩვენ. საქართველოს განათლების სამინისტროსთვის, განათლების და მეცნიერების სამინისტროსთვის ეროვნული სასწავლო პროგრამა გეგმის განვითარება არის პრიორიტეტი, ამიტომ ჩვენი ექსპერტები ამაში დიდ გამოცდილებას მიიღებენ. გარდა ამისა, ჩვენ ასევე დიდ წვლილს შევიტანთ აფრიკის ქვეყნების განათლება ყველასთვის და ასევე წერაკითხვის გამავრცელებლობის პროცესში.